ნაცვალე რა. რა ეს ქუდი დედა ყურებიანი არ იყიდება სადმე. რომ ამათმოს პატარა დედა ბიჭო რა სიცივეა რა ცივა ფეთში ვეღარ ათმობს ბიჭო იმნაირი ყივნა არის. ყინვა რა არისო? ყივნა. ყივნა? რო. აი დედა. ყივნა არის იმნაირი. ხელი დავადე წეხან ფეჩს და ფეჩმა გამწი იქით ხელი გაყინული გადაირია. ეგრე გითხრა ფეჩმა, ფეჩმა. აბა, მეუნე მითხრა. აღარ დალიო შენო. ჯობია ეგ. გამარჯობა ხალხო! აბა როგორია საქანე? ცოტა აქაცაც სუა. უძლებ ზამთარსა, ჰა? შენსკენაც მოსიპული არის. გავიგე, კახეთი მონაგონიაო, დასავლეთში იმითანა ხდებაო, გაიგე? აი, ბიჭო, მერე რა ჭკვიანი კაცი ვარ, ბიჭო, ხედავ. აბა, რა ჯანდაბა ვარ, ახლა მითხარი მე. მაგარი. საღამოასარი. მაგრამ აქაც რომ ვიყინები, ბიჭო. ახლა მაგის თქმა იქნებოდა, აღარ დალიო ძამიაო, ეგ რა მაკადრე, ბიჭო. სიკვდილისთვის მწირა, ბიჭო, განა. შენა მაგაზე დარდით უფრო მოიკუდები, ვიდრე სიცივითა. რა კიდა რა? შენ ვინათა გუგუნებს ოთახში ჩვენი ფეჩი? მარო! შამოდი შენა ბუღლამა? მა რა ვქენი ბიჭო? მა რა ვქენი? ამ ამის ბუღლამა რო უხდება, იგრე არაფერი. იგრე არაფერი. დაჯე ჩემო პონჩიკო, დაჯე. მაგრამ აი ეხლა ემან ღვინო არ გამაგონოთ. ჭაჭაზე უნდა გაქეიფოთ სულა. რო არ დამიცივდეთ, ო, კაცო, რა, იგე ეხლა წალამზეც ვიყავი გადმოვიტანე და გადაცემას რომ მოირჩებით, წვადიც დაალაგეთ. კაცებმა, ხო? მეჩვენება თუ რა არის ეს, კაცო? მარო, ხო კარგად ხარ შენა? ა? ა? რა საუბრობ? მე, კაცო, ეხლა ამ ამინდში დალევას ვერ აგიკრძალავთ, კაცო. ე კი არა და იგე ნედა ეთერაც უნდა მოგიჯდეთ და ერთად ჩაუბეროთ, ბიჭო, ჰა? რა სიტყვით, აბა? ო, მაგა დროი გავატარე. მერთო, მერთო, კარგი თვალით გადმამხედე და ახლა ესეც თუ მეჩვენება, რასაც ახლა ვხედავ. მართლა ხარდამალი ვიუმეტ? არა ბიჭო, არა, მართლა იძახის. გოგო, წადი ეხლა შენა საქმეს მიხედე და ეთერა გააფრთხილე დღესა რომ გარმონზე მაგას უნდა დავაკვრეინო. რას ამბობ? გოგი აი მხარი აქვს ამოვარდნილი. იმა ეჭიდავებოდა თოვლში და დააწყვიტა დაბლა დააწყვიტა მობეზრებული ჟღვინტლი. ო. შენ არ გია ბიჭო, დიმას აყოლა. ო, აბა მა როგორ გინდა ეხლა ეგრეა. ამოდენა კაცო შეეჭიდები, დაგახეთქებს, რა რა იქნება? ვაფრთხილე და ვაფრთხილე, არ დაიცა. ის იაპონური მამალივით არის. ო, ცარიელა გულია, აი. აბა, ისე რა ვიცი გავედ ბიჭო? მაგრად. თა როგორი გოხდა თოვლი პაპა დაიდგით ეზოში, კაცო. მართალია ეხლა ცოტა სტალის უფრო იკავდა ეგა. და ცოტა სტაფილოც რაღაცა იმ ადგილზე ვერ აკეთა, მაგრამ მაინც კარგი გამოვიდა ბოლოს. ვერ თობოდით, მაგრამ გვექნა ეხლა, მაგრამ ეხლა საიდან მაიგონა სტალი? შენი ბრალია, ფიჩხი მივაკრატ, მივაკრატო. ეგ დევს გავს, ა? აი. ეგერად ბიჭო ჩემ. შენ კიდე გადი გვაქა ხარ კიდე, მიხედე საქმესა. ჩიტოვიჩ, შენ კიდე დაიწყე, მიდი, მიდი. კარქა ამოურიე მაგაე. ხო, ნუ გეშინია, ნუ გეშინია. ხორცი ადვილად რო გაიცვივდეს ძვალსა. აბა რა ბიჭო. შენ გენაცვალე ისე კარგად ლაპარაკობდა ჩემი დაია რა დაგამადლით ბიჭო აქანა წაკითხვას და მიდი გეტყვი ახლა რომ ზამთარმა კუდი მთელ საქართველოში მეიქნია ჩემო ძამია და მატარებლის რეისებიც კი გაჩერდა. არა და ახლა ვაპირებდი ჩემი არებთან ჩასვლას ქუთაისში, მედი არ გინდა ბიჭო მართლა. მართლა მედი არ გინდა. ხო, ეხლა მე რო ვაკვირდები, ეგ მთლად კუდი არ არის მოქნეული. ეგეთი სუსხია, მაგრამ შენც არა გაქვს პრობლემა, კაცო. ეგე გრეიდერით აპირებს ფირუზა ფოთში წასვლასა და გაგაყოლებ. რა პრობლემაა? ნუ გრეი ბიჭო. ბიჭო, ბიჭო, გრეი არ მინდა ძამია. გრეიდერი მგზავრო არ შემიძლია მე ცუდად ხდი. აჰა. მე კიდე ისე მიაქანებ გაჭირვებული. ხო და რას ვამბობდი მაცალე, მიხაროდა კაცო თებერვალი დადგა და ზამთარი მთავრდება თქო და ახლა არ დაიწყო ბიჭო. ნუ ბათუმში იმნაირი ყივნა არის. ზღვა გაყინა და თავისუფლად შეგიძლია გასრიალდე თურქეთამდე. რას გონს გააჩნია თუ არა კაი რას გონი თუ ეიღე რო გაკრავ ფეხს ორ საათში სტამბოლში ხარ. ქართალია სახელი. ამას ის 80 გრადუსიანი აქვს ცარტყმული, გეუნე მე შენა მიპარულია. იმოდენად თოვლი მოვიდა ბათუმში, რომ ბაკურიანელები იქ დადიან საცრიალოთავე, გაიგე ეგა? მაგი მეც ვნახე ძამია ბათუმში ვარ ხილაბურებით და ავტობუსით და სრიალობენ ხალხი. ნახე იმიო. მაგ ჩვენი შეხედე ვიდეო. ხო, დე გაუტია, მანდა ეგეთი ამბავია კონტროლერების მაგივრად და მოციგაროები აჯარიმებდნენ. აი, უმილეთო მგზავრებს. ხო. ო, მა არა რა, ზამთარი არის ძამია კაი აქანა. კი. თქვენ ბათუმი ბიჭო. ზაფხულში როა იმის მეათენი არ არის ზამთარში. ხო, ეგრეა. აბა სად ეკურთხიან კაცებს რომ უღურე ბულვარში და სად კუპალნიკიან ქალები. ეი მე, აი, ეგ იმით ვარი რომ შენაირი გარყვნილი კაცებისთვის ნორმალური რუჯი ვერ მიგვიღია ქალებს. დაგიწყვეტიათ თვალები და გვიყურებთ ეგრე გოგოებს. ეასა ქალო შენა, შენ ნორმალური რუჯისთვის ერთი ოთხი მზე გინდა, სად არის ეგრე? არ არის. მოხცემ ეხლა პია შენა. ცოტა ჭკვიანად იყავი თორე წახვალ იმ ზაფხულს და წნორში. მამიდა შენთანა. კოღოა კი არა ბზუი სახველებს, თუ დაგაჯდა დედა მოვიდა შეიძლება ერთ ამოწევაზე 14 ლიტრა ზიზღლი ამოგივე. ეს ერთხელ ვარ წნორში დავყოფ ნივს დააგდები ეს კოღო ჩემი თავი. ო, ბიჭო, აბა წინათ ახალი სიძე ვიყავი, წამიყვანეს იქა. კოღოი ჩუსტი ვესროლი. ჩაიცვა ამ კარგ და წაი, წაი. მე, ვინმე, ვინმე, ვინმე. ვერ შემოგიბრუნდა და არ გირტყა, მადლობა თქვენ. მიდი, მიდი, ბუღლამაი მიხედე, მიდი თორე შენ ჩვენთან ხო იცი ვერ მაიგებ სიტყვა პასუხში რა. იგე, ეთერა მიხედავს. რამე არ ჩაგვიყარო შიგა გოგო გაჩენი, რაი მიხედავს არ დაგვწამოს აქა. მიდი დაჯექი აქა მაშინა. იზი ხარ ხო რავი კაცო, შიმშილისგან ვეღარ აგხედა. მიდი და დაიწყე ამბავი, მიდი აბა. კარგი აბა. მოკლედ ხალხო. ხო. კვლევა ჩაატარეთ თურმე და ანტარქტიდის პინგვინებიო დღეშიო მინიმუმო 10,000 ჯერ იძინებენო. რა იცი კაცო, ნეტა ეგ როგორ არის რანაირად არის? როგორა და ცოლები აღვიძებენ ყველა წამოძინებაზე, ადე თევზი მაიტა ბალღებსაშია თუ ალბათ, რავი მაგა დედაცვატირია, აბა. მაგი რა ვერ არის ჩემო დაია, იცი მე გეტყვი აგერ. აბა. პინგვინები საერთოდ ძალიან მშრომელი რა მოსწრი ამ მშრომელები არიან და ბევრი ძილი ჭირდებათ, იმიტომ რომ ისე იღლებიან. თვალგახელისა იძინავს, რაც აქ არის ჩამოსული ესა? არა შეიძლება. ხო, როგორც ხო და მასი ლაპარაკს. ლაპარაკ. როგორც კი მოიციან ეგრევე ხო გაიგე. ეს ეტყობა ნახევარი პინგვინის არის ჯიშითა, გაიგე თორე როგორ გადათარგმნა ეგრე, მაგრამ აგე, აგე როგორ გააკეთე? ვიჯამ ეხლა? პინგვინია სუფთა პინგვინი. ეხლა და რა მაინტერესებს ისი? წამალს რო უწერს ექიმი ნეტა ძილის წინ უნდა მიიღო. რომელი ძილის წინ უნდა მიიღოს ეხლა? ეგ არის საინტერესო. 61. 61. ხო, ეგრე უწერს. კარგით ხალხო, ისედაც იყინება ქვეყანა, კიდე პინგვინები მინდა ეხლა დიდი თოვლობა მინდა კაცო. მაიტა ეგება რამე უფრო თბილი ამბავი ეწეროს აქა. აი უყურე ეხლა ბალტიის ზღვის ფსკერზეო. როგორი თბილი ამბავია დააკვირდი? 15 მილიონი დოლარი ღირებულები კოკაინი იპოვეს. რა გევიგონე, ესე იგი ბალტიის ზღვის შპროტის კონსერვებს დღეიდან ნარკოდილერები გაყიდიან სულ ყველა. ერთი შპროტის ბანკა სამ კაცზე რადიო მოусორდება, სამ კაცს მოусორებს რა. აჰა, მეტი რა ვიცი. იმასაც ამბობენ, რომ მომხდარის გამო წყალქვეშა დაივინგ ტურზეო ათასობით მორფინისტი ჩაეწერაო, კაცო. ნეტა რითი მიხვდნენ, რომ იმ ადგილას იყო ის კოკაინი ჩაძირული, ჯო? ეგ რომელი თვე არის სეზონები მადამ ტურისტული? ივლისისკენ ხო არ უწევს 15-დანა ეგრე ხო? კი, დაახლოებით. შვებულებმა მაითხოვა გეიმ გაყუჩული როა მაგ პერიოდში და არ მითხრა სად მიდის. აბა კიდე კოკაინი უნდა რაც ამბობ? დაკრავს ბალტიკის ზღვის სანაპიროს. იმ ადგილას თევზები იწვდნენ თურმე ზურგზე და იმას აღეროდნენ, აგე? რასაო ბიჭო? იძირება გემი, მაგრამ. სულ თევზზე გვკიდიაო. ნო, სტავრიდგები იყვენ რა სამოძველი, σκუმბრია კი ვერ მღერის მაგ. სტავრიდა გლიჯა. ის თევზები მერე თუ სხვათა შორის რო უკითხიათ რა, საიდან ამდენი გაგაინიო, საიდანაო? სელაპე გამომძიებლების. ხო, საიდანო და საიდან გაჩნდა აქანაო და ისე დუმს ყველა ხმასა გეგონება პირში წყალი აქვს დაგუბებულიო. იყურებიან ეს თევზის თვალები. ე, მაგრა ჭრის ჩემი არ არის, ეგ რა არის? უფრო მაგარ ამბავს გეტყვი. მიდი მაცხი. რა, ცოტა კი შემეშინდა კიდეც რა, რო იცოდეთ, მაგრამ მიდი, აბა. ოკეანეშიო წყალმა უზარმაზარი ცხენ თევზა გამორიყაო, კაცო. ხო და მაგ თევზსაო მეორედ მოსვლის თევზს ეძახიანო, გაიგე? მე მგონი რომ კიდობანი აშენება უნდა დავიწყო, დრო არის. შავიყვან შიგა მაროსა და ვირსა. თქვენ რას იცავთ, იჯერ აბა? წამე რო იყო. მე ისა, ბიჭო, გავაჩრიტინო, რა ის კიდობანი გვატყუებენ რაცხა საკანე, ბიჭო. ისე ცხენ თევზა რა ჯიშია, ამნაირი, არა, საიდან გაჩნდა? ან ცხენმა იმაიმუნა, რაცხა ოკეანეში ალბათ და ან თევზმა თავლა. დედა მოვა. იმოდენა კოკაინი თუ ჩახარეს ზღვაში. ცხენ თევზა კი არა, ჯორ თევზა რომ აი გამორიყა არ გიკვირთ მაგი დედავატირე. აი აყნოსილი ქონდა ეტყობა მაგასა. თქვენ რა ხუმრობთ და რა მოგამორიყა ნაპირზე ნეტა, რა ხდება ეხლა ეგეთი ვითომ რა ასე? არაფერი, ისეთი ჩემო დაია. ცხენ თევზა თუ იყო, ეტყობა ნალები მოусვა და დასაკვრელი თვალები. მაიცადე ბიჭო რა, რავი რა, ცხენ თევზა რაც ჩემ ფეხებად მინდოდა. გემერიყა ქალ თევზა მაგი დედავატირე, ჰა? იფ, კაია, კაი თალ თევზა. ო, თანა შეჭამ, თანა ხო, მაგრამ მაინდომა ბიჭმა, იგე? მაინდომა. მაინდომა. მიდი შენა ბუღლამას მიხედე და მე რას მოიდომებ, პირველის მემრე გეტყვი ღამე, წადი. არ დეეძინოს ერთ რასა ეგა და წაყვე ქვაბში ცხვირი. იხო, ხო, იხო! ხო, მოდი, მოდი, ვარდო, მოდი, ჯიგარო, შამო, ჯიგარო. შეიძლება? მოდი გენაცალე, მოდი, მოდი. შემუ. კოლას ვეძებ, გაიგე შენა და კოლა! ბუღლამას სუნი გამოდიოდა აქედან და ვიფიქრე აი შემაიდურწებოდა მეთქი გარეწარე. მოდი, მოდი, სიდეც აყარები ხარ. დაჯე, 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 დაჯე. დედამ ბუღლამა კარგია. რატომ აგრე ძაგრამს გარეთ დედამ? აბა ბაგებს. აბა ძაბია მართალი ხარ შენ. კაი რო არი ბუღლამაი. იმიტომ ჩავარიხინეს ეს რეგიონალური ამბები უცებ ჩემო ძაბია. ბიჭო, ვარდო, მამხედი აქეთა შენა. ჰეი! ბიჭო, აგე ისე რო არის. ვინა? როლანდა, როლანდა. როლანდა. ოქროპირიძე, კაცო. ვიცი, კაცო. შენი ბიძაშვილი. ჩემი ძმისშვილია, კაცო. შენი ძმისშვილია? აგრე ვართ მე და მამა. ვენაცვალე, მაგაი რო უმღერია აგე პაატაითანა შოუში. ეხლა ჩვენა თელაველებზეო და ამბავი. ხო ნახე, ნახე ეგა. უსმინე, კაც, ძალიან მეეწონათ ხალხს. ხო. აა და გადარეულან, ესაო, ისაო. მე ვასწავლე სხვათა შორის ეგ სიმღერა მაგ ძაღლიშვილმა. დედა მოვა. შენა ბოლომდე ასწავლე, ჰა? მარტო მისამღერი რა იმღერა მაშინ? მე კი ბოლომდე ვასწავლე, მაგრამ მე რა ვიცი ეხლა მაგისა ვერ გაიგებ. მახსოვრობის ამბავია? ეტყობა, რა ვიცი. ერთი იდეა მომივიდა. შენს ამბობენ იდეების რისხვა, ვაი. სულ გამიირჩევოდა. ხაშლამივით ალაგებ. რა ვიფცდი და ეხლა გეტყვი, გაიგე? ხო. ეს ხო ჩვენიანია კაცო. რავი, მე მგონი, ხო, რა. უცნაურად კი ლაპარაკობს, მაგრამ ხო. იქით არის, ვინ მეთქვა? შენა. ხო. ეხლა მაიტა ეთელავი გურჯაანის ამბავი როგორღაც დავალაგოთ რა, იცი რა უნდა გითხრა, რომ მე მაგ სიმღერა ვიმღერებ, ესე იგი თელავზე ბოლომდე. აჰა, აჰა, კარგია, კარგია. შენ კიდენა, როგორ თელაველმა კაცმა, კაცო, გურჯაანს უმღერე რა, არ შეიძლება? რა არ შეიძლება, ბიჭო. რას იყურებ, ბიჭო? დედა ბიჭო. ბიჭო, ყელი რო არა მაქვს დღესო კარგა. ეხლა კარგად ლაპარაკობ და შენც კაი ძაღლაღანა ხარ. ეხლა რაშია იცი საქმე ვარდო? შენ დაიცხე იმღერე, იმღერე, შენა. მე კიდე მოგიკვდეი ჩემი თავი. მა მე ეხლა გურჯაანზე თუ არ ვიმღერებ, იგრე როგორ ექნება ჩემ წუთსოფელი. მერათა, შენ დაიწყე, ჯერ არა, მე ისე შევერთვები ახლა აქ მე გავაკეთო. აი თვალია კაცი. შეხედე, იდეია, თვითონ იდეია. ბატონო ვარდენ? ვარდო ბიჭო, ვარდენ არა, ვერ გავასწორებინე ნუ. ოფიციალურად მივმართავ. ხო, მიდი ჰა. ერთია, არ იჩხუბოთ, ერთია. ხო, იდეა რახან თქვენი იყო ბატონო ვარდენ? ნუ. უნდა დეიწყოთ თქვენ. ამან ახლა შეგენაცვალე, მერე შესაბამისად დააყრის ხო შგაგალასავი ჩემი ხო იაგერ. ხო და თუ გაამართლა, მერე ძალიან მე მეწონა ეგ თემა, მე დავკრათ იქით იქ ვანელები ხონელები, იქ საჩქერეჭია თორე შესანიკელები. ესე თუ არ შევერიე ჩვენ ეს საქართველო ჩემი სიმღერით თუ ამდენი ამბავი გადაწყდება, ვიმღერებ, ეგე ბიჭებიც აქ არიან, ხომ მე მეხმარებით, გენაცვალეთ. მერე ეგე ერთი ისა გვაქვს პრობლემა. რა პრობლემა? აქ არის ყველაფერი. აა მე უნდა მეთქვა ის არა გვაქვს მეთქი რა თურმე აქ არა გონია. ბატონი ვარდენი დავიწყოთ ერთი გენაცვალე. მიდი, იცოდი, აქ შეზია გურჯაანო. მზათა ვარ, მიდი ჰა, მიდი. სიმღერაი ასრულებს ოთხი დოლი. თელავზე ჩვენ ძმა და მეგობარი მეზობელი რაიონიდანა ვარდუა ჭყიტაშვილი. წავიდა!